Reinkarnacija, latinuri sitqva, re ganmeurebiti mokmedebis aghnishnelia. Inkarnacija ki ganzkheulebas nishnavs. Reinkarnacija sheizleba itargnos rogorc khelakhali ganzkheuleba. Tumtsa am uganasmlot mravali sva terminitats aghnishnaven. Bertnulshi mas metaphrikizos suzodeben, rats kartulat gardaskheulebas, klav gatsotskhlebas nishnavs, romelits tavis dasabams indur religiebshi, hinduizmi, budizmi, jainizmi akidan iqebs. Sorat reinkarnacija da mastan dakavshirebuli karmuli kanoni ის ძირითადი იდეა, რაც საერთოა ამ სამი რელიგიისათვის და თავიდან ბოლომდე გამსჭვალავს სამივე მათგანს. მიუხედავად იმისა, რომ თავისი თეოლოგიური და კოსმოლოგიური შეხედულებებით ეს სამი რელიგია ფრიად განსხვავდება ერთმანეთისაგან. Reinkarnacijas momkhreta azri tskheuli kholot samosia, romelits ulma mravalgzit unda gamoitsvalos. Antikuri epokis moazrovneebta reinkarnatsiashi shemoakt tskhoveluri da mtsenaruli samqaro. Am mozghurebam tavi ichina adreul khristianobis ისტორიაშიც, მაგრამ რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ აბრამისეულ რელიგიებს, რომლებსაც წარმოადგენენ ისლამი და ქრისტიანობა, მათი სწავლება რეინკარნაციაზე ან კარმაზე გამოხატული ფორმით არ არის. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანობაში რეინკარნაციაზე ასეთი ცხადი და ნათელი სწავლება არ არის, იქ გადმოცემულია ქრისტიანობის პრინციპები, მაგალითად, რასაც დათესავ იმას მოენგი, ან მახვილით მოსული მახვილითვე განიგმირება. Კერძოდ ქრისტიანობაში ამაზე საუბრობდა მესამე საუკუნის პირველი ნახევრის და შუა წლების საეკლესიო ავტორი ორიგენე. მისი აზრით, როდესაც ქუჩაში მივდივართ, ვხედავთ, რომ ადამიანი ხეიბარია დაბადებიდან, რომ სხეულის ნაკლოვანება თანდაყოლილია და არა შეძენილი. მეორეს ვხედავთ, რომ შობიდანვე ბრმა არის, მესამეს შინაგანი შნეულება აქვს დაბადებიდან. რას უნდა მივაკუთვნოთ ეს? ზოგი ჯანსაღსხეულში დაიბადა, ზოგი კი ისეთი სხეულით მოევლინა ამ ქვეყნად, რომ ტანჯვისთვის არის განწირული. რატომ ხდება ასეთი განსხვავებანი ადამიანის სხეულებს შორის, რაც განაპირობებს ამას? სულისგან დამოუკიდებლად სხეულს არანაირი ცოდვის მოქმედი არ არის. ის ნაკლი სასჯელია სხეულის მიერ წინა ცხოვრებაში ჩადენილი დანაშაულისთვის. ორიგენეს თქმით, რჩება ადამიანის სული, რომელსაც სხეულში მოსვლამდე რაღაც ცოდვა ჩაუდენია. ამ ცოდვის შესაბამისად მიიღო სხეული. ორიგენესთვის ყველა სხეული ცოდვის შედეგი და სასჯელია. თუ ადამიანი ცოდვილია, მისივე აზრით, სხეულებრივი მდგომარეობა ამის შედეგია. ხოლო ინდუიზმში დასაშვებია, რომ ადამიანი შეიძლება დაიბადოს უფრო უგუნურ არსებად, მცენარედ, ხედ, მატლად და ასე შემდეგ, რომელსაც დიდი გზა უწევს, რომ განიწმინდოს. მაგრამ მამა აკაკი მელიქიძე, მეტეხის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ტაძრის წინამძღოლი, ამბობს, მეორად მოსვლის შემდეგ ყველა ადამიანი თავისი სხეულით აღდგება. მისი სული მასვე დაუბრუნდება. არ არსებობს, რომ ჩვენი სული გადავიდეს ვიღაცა სხვა პიროვნებაში, ვინმე დაიბადოს ან ვინმე ჩაუსახლდეს. ამის შესახებ არც ქრისტეს უთხოვს და არც ბიბლიაში წერია. ხოლო ამ არგუმენტებით შესაძლებელია მართლმადიდებლებს დაუმტკიცო რეინკარნაციის თეორიის არსისწორე ბიბლიით, მაგრამ არა მართლმადიდებელს, როგორ დაუმტკიცებთ, რომელსაც არ შეიძლება ბიბლიის როგორც მართლმადიდებელი ვერ დაიჯერებს ვედებს და ყურანს? ხოლო რატომ ვიბადებით თავიდან და რა განაპირობებს სად და როგორ დავიბადებით? ამ ყველაფერზე მოქმედებს კარმა. და რას წარმოადგენს კარმა? კარმა არის ბედიღვლის შექმნის კანონი და მოქმედებებზე მისაგებელი. სანსკრიტში და ვედებში არ არის მცნება ბედიღვალი, მაგრამ არის მცნება კარმა. ესე იგი, საქმიანობა და მისი შედეგები. ბედები ხსნიან, რომ ყოველ წამს ჩვენში ხდება ორი პროცესი. პირველი, ძველი კარმის შედეგებს ვიმკით და საზღაურს ვიხდით ვიტანჯებით ამ ტყუპების წინამოქმედებების შედეგების გამო და ამავდროულად ვქმნით საკუთარ მომავალს, ანუ ბედიღვალს, წილხვედრს. ესე იგი, გამოდის, რომ ბედნიერება და მწუხარება მოდიან ჩვენთან არა როგორც წახალისება ან სასჯელი, არამედ როგორც შედეგი. თავად კარმის პრინციპი ღრმა მეცნიერულია და ეფუძნება იმას, რომ მთელი ეს სამყარო იმყოფება მიზეზ-შემდეგობრივი კანონის ქვეშ. დაუშვათ, ჩვენი ამ ქვეყნად გაჩენის მიზეზი არიან მშობლები და ასევე ჩვენი შვილებიც. ჩვენი რაღაც გარკვეული მოქმედებების შედეგია და ვედური ტექსტები, იოგები და ბრძენები ამ მიზეზ შემდეგობრივი ჯაჭვის მიყოლებით პირველ მიზეზის, პირველ საწყისის, აბსოლუტის იდეამდე მიდიოდნენ, რომელიც ფლობს ყველა ჩვენთაგანის კავშირს. ამიტომ ენერგია არასოდეს არ ქრება ეკოლოგიის სფეროში, მაგალითად. ამიტომ დასკვნა ასეთია: ენერგია არასოდეს არ ქრება უკვალოდ. ყველა ჩვენი, არა მხოლოდ მოქმედებები, არამედ ფიქრებიც, მეტყველება, საქმიანობა არ ქრება უკვალოდ. თქვენ შემოდიხართ ცუდ ხასიათზე და თქვენი განწყობა გადაეცემა ადამიანებს. მთელი ეს ენერგია სადღაც შენარჩუნებულია. აი ეს ენერგიის შენარჩუნების პრინციპი ნიუტონის მესამე კანონია. ნებისმიერ ქმედებას ყოველთვის თანცდებს თანაბარი და საპირისპირო უკუქმედება. სხვანაირად, ორი სხეულის ერთმანეთზე ურთიერთმოქმედება თანაბარია და მიმართულია ურთიერთსაწინააღმდეგო მხარეს. ცნობიერების სფეროში პროექცირებით მას შეგვიძლია დავარქვათ კარმის კანონი.
ან სამართლიანობის სამყაროსეული კანონი. აღმოსავლური სწავლება მოძღვრებები, მაგალითად ინდუიზმის და ბუდიზმის მრავალნაირი მიმდინარეობები თვლიან, რომ სული ერთი სხეულის სიკვდილის შემდეგ გადადის, ესე იგი რეინკარნირებს, გარდაიცვლება სხვა ახალ სხეულში. ასე ის ცხოვრებიდან ცხოვრებაში ხებულობს სხვადასხვა სხეულებს, უკეთესად უარგეს წინა ცხოვრებაში მისი საქმიანობების და გამოქმედარის მიხედვით. თანამედროვე ქრისტიანობის სწავლება მოძღვრების თანახმად სული არსებობს მატერიალურ სახეულში, ერთადერთი ცხოვრების მანძილზე და სხეულის სიკვდილის შემდეგ უმოქმედობაში მყოფი საშინელი სასამართლო სამსჯავროს მოლოდინშია, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს მისი შემდგომი ბედი, მარადიული ნეტარება სამოთხეში, ან ღვთის სასუფეველში, ან მარადიული ტანჯვა ჯუჯუხეთში, იმის მიხედვით რამდენი წმინდან ცოდვილი იყო სული თავისი ყოფის დროს, მის ერთადერთ და ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით განუმეორებელ სხეულში. უფრო მეტიც, თავისთავად რეინკარნაცია არის ნათელი და ცხადი მოწმობა ღმერთის თანაგრძნობის და მოწყალებისა ცოცხალი არსებების მიმართ. ის შეიცავს მექანიზმს, რომლის მიხედვითაც სულს ყოველ ჯერზე მის ახალ ხორცშესხმაში ეძლევა კიდევ ერთი შესაძლებლობა გამოსწორებისათვის და სრულყოფისათვის. ამგვარი პროგრესირებით სიცოცხლედან სიცოცხლემდე სულს შეუძლია განიწმინდოს იმდენად, რომ ბოლოს და ბოლოს თავს დააღწევს დაბადება სიკვდილის წრებრუნვას და უცოდველი და წმინდა დაბრუნდება უკან ღმერთთან. ხოლო დასავლური სწავლებებით ადამიანი მოკვდება და მოხვდება ჯოჯოხეთში ან სამოთხეში, რაც ერთი შეხედვით არასამართლიანობაა. თვით დასავლურ რელიგიებშიც კი გაიყო აზრები ამ სწავლების შესახებ, ზოგი ეთანხმება ამას, ზოგიც კი არა. ასევე თუ ეს ვიდეო აღორმოს ნათლაიქამდე, მაშინ დავდებ რეინკარნაციის ფაქტებს. მადლობა ყურადღებისთვის.